პრობლემა მაგარი. ხო, გასაგები. რაც არის. თქვენ დაგპირდნენ, რომ ეს ნაგავი უნდა გაეტანათ. კი. ვინ დაგპირდათ? თუ გახსოვთ. რა ვიცი, ვინც მაშინ დადიოდნენ და ეს დააფარეს და გამგებლები იყვნენ თუ ვინ იყვნენ? ამ შეფერსაც დამტროულსა და რაც ხე იყო თუ რა იყო, ყველაფერი დამტროულს, აჰა, აი ხეები რა საიგო. დამტროულები აეგრე ეყარას დაბლა. სადმე თუ დაგიყენებიათ საკითხი, რომ ეს პრობლემა გაწუხებთ? არსად, სად უნდა ვაყენობ? გვითხრეს გავაკეთებ და არ გააკეთებს და ვის უნდა მივაკითხო? ნეტავი საათი. მარტო ფულები ჩაიჯიმო ჯიბეში. არავინ არ არის რომ მიაქციოს ადამიანს ყურადღება. აბა ჩემ შვილი ცხოვრობს, მე ახლა უბრალოდ არ მოვიდა, ვერ ვიტანგვა ეს ეგრია, მაგათ არ შეუძლია თამის გაკეთება, კაცი არავინ არ აიყავთ ოჯახში. უმუშევრები არიან. აი სხვისაბინაში არიან შეკედლებულები. ეს ეს იმას ფულსაც არ იღებენ, არ საიდან ფული შემოსავალი არ აქვთ. ეს პრობლემა მაქვს. ან სოციალური პრობლემაც წავედ დღეს. არც სოციალური პრობლემა, რომ არც მუშაობენ, ბინა არ აქვს და შეკედლებული სხვისაბინაში. დახმარება თუ არ იღებენ? მოკლედ, ჯერ კიდევ წინა წელს, 2013 წლის თებერვალში, როდესაც დავინიშნე ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულად, ასე ვთქვათ, ტერიტორიულ ორგანოში, მის ადმინისტრაციულ საზღვრებში, პრობლემების იდენტიფიცირების და ინვენტარიზაციის მიზნით, ვთქვათ, გაცნობის პერიოდში წავაწყდი ესეთ ძალიან საოცარ შემთხვევას, როდესაც 21 საუკუნეში საჯარო სკოლაში წყალი პრაქტიკულად არ იყო მიყვანილი. მე შევხვდი, ეს არის ლაპარაკია თელავის ნომერ 6 საჯარო სკოლაზე. შევხვდი პედკოლექტივს, შევხვდი დირექტორს სკოლის და ანუ მოკლედ გამოიკვეთა ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელიც არის სასმელი წყლის მიწოდება სკოლისთვის. აღმოჩნდა, რომ უკვე 10 წელია თითქმის ამ საჯარო სკოლაში წყალი არ მოეწოდებოდა. ამ საკითხში ჩაერთა მეხუთე სკოლის წარმომადგენლები, კალბატონი ზეინავ კაკალაშვილი, რომელმაც თქვა ბავშვები თვითონ მეხუთე საჯარო სკოლიდან, მეექვსე საჯარო სკოლიდან დაწერეს პროექტი. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ მოვიძიეთ თქვა სხვადასხვა ორგანიზაციებს დაუკავშირდით და პირველ რიგში რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტის გამგეობას, მუნიციპალიტეტის მაშინდელმა გამგებელმა ბატონმა ზურაბ ყურაშვილმა, ასე ვთქვათ, კეთილმოწყობის სამსახურთან ერთად, ჩვენთან ტერიტორიულ ორგანოსთან ერთად შევძენით ის, რომ ჩვენი უშუალო ფიზიკური ჩარევით, ფიზიკური მონაწილეობით მივიყვანეთ ამ მეექვსე საჯარო სკოლამდე სასმელი წყალი. დღეს მე ვარ ამაყი იმასთან დაკავშირებით, რომ მეექვსე საჯარო სკოლას აქვს სასმელი წყალი. სამწუხაროდ ეს 10 წლის განმავლობაში ეს სასმელი წყალი არ მიეწოდებოდა და დღეს უკვე მიეწოდება ამ საჯარო სკოლას ეს წყალი. კარგი, დიდი მადლობა. მადლობა.